კომუნიკატორი. Coursera.org ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ონლაინ საგანმანათლებლო რესურსია, რომელიც 2012 წელს დაარსდა. ივლისში სერვისმა სტუდენტებისათვის რამდენიმე უფასო ვიდეო ლექციის კურსი დაგეგმა. კომუნიკატორი ზოგიერთ მათგანს გაგაცნობთ. პენსილვანიის უნივერსიტეტთან არსებული უორტონის სკოლა მომავალი ბიზნესმენებისათვის ისეთ თემებს მიმოიხილავს, როგორებიცაა ფულადი ნაკადების ანალიზი და ეგრეთ წოდებული შეწონილი ღირებულების განსაზღვრა, ფინანსური რისკისა და მოგების შედარებითი ანალიზი, სესხების პროცენტული განაკვეთის დადგენა, აქტივების რისკის ხარისხის ჩართვა ფინანსურ ანალიზში, კრედიტების გაცემის სხვადასხვა ფორმები და მრავალი სხვა. You need only a little more than high school math to master the material presented here. მელბურნის უნივერსიტეტის სპეციალისტები გამართავენ ვიდეო ლექციებს მეწარმეთათვის. ამჯერად თემაა კორპორატიული ფინანსური ანალიზის ძირითადი პრინციპები და კორპორატიული გადაწყვეტილებების მიღება. პროექტის ავტორების თქმით, დაინტერესებული პირები უფრო უკეთ გაიგებენ თუ რა გავლენას ახდენს მსოფლიო ბაზრის ტენდენციები კონკრეტულ კომპანიებზე. კურსის წარმატებით გავლისათვის მსმენელს სტატისტიკური ანალიზის უნარები და Excel-ის კარგი ცოდნა მოეთხოვება. პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორები მსოფლიო სპორტის ეკონომიკურ, სამართლებრივ და მენეჯმენტის თანამედროვე ტენდენციებზე ისაუბრებენ. განიხილება ამა თუ იმ გუნდისა თუ სპორტსმენის რენტაბელობის შეფასების სტანდარტები. სპორტული თამაშების ტელეტრანსლაციების შემოსავლიან ბიზნესად ქცევის მეთოდოლოგია, ბრენდის შეძენისა და გაყიდვის საკითხები. სპეციალისტების განმარტებით ვიდეო ლექციების სფეროში მოღვაწე მომავალ ბიზნესმენებთან ერთად სპორტის აზარტულ ქომაგებსაც დააინტერესებს. ონლაინ საგანმანათლებლო რესურსი Coursera.org ვიდეო ლექციებს ისტორიაშიც გეგმავს. მელბურნის უნივერსიტეტის მეცნიერები ისაუბრებენ 1789-1799 წლებში საფრანგეთში განვითარებულ მოვლენებზე, კერძოდ სოციალური და პოლიტიკური სისტემების ტრანსფორმაციაზე. განხილული იქნება ამ მოვლენების გამომწვევი მიზეზები და შედეგები, ასევე რევოლუციის როლი საფრანგეთისა და ევროპის სხვა ქვეყნების განვითარებაში. Was a revolutionary statement about a totally different new society to be achieved. The next few weeks, a team of Coursera.org-ის მომხმარებლები ინდოეთსაც გაეცნობიან, კერძოდ უმუშევრობის, სოციალური და გენდერული უთანასწორობის, ლოკალური კონფლიქტების თემებს. განხილული იქნება ქვეყნის ისტორიული და თანამედროვე პოლიტიკურ-ეკონომიკური საკითხები. Modernity and stability of a highly diverse society. ვიდეო ლექციებში განსაკუთრებული ადგილი დაეთმობა ინდოეთის რელიგიებისა და მრავალფეროვანი კულტურის მიმოხილვას. That throws governments out when they don't deliver, and a political independence rarely understood in international affairs. კომუნიკატორი.